Ah, non, ovo va tu Geekbench, Spider-Man η καρτέ μητά, του γουάρα μία Geekbench, κακός έτσι μια τσίγα του. Καμαρτζόμα, μικρόβρεβο. Ομισάμεβιτ. Αχαλή επεισόδη. Προυντεβιτ. Τάου προυντιτ. Και εγώ δεν είχα κάνει χιλάουτ, φρασκάνω χιλάουτ. Τρες, τσουένα, μικρόβρεβο, μογουνιζάτα, μη με μπει. Και εγώ πολιτικούρι μη με. Πολιτικούρι, α, μία ρουτσουγορία. Με μπορεί πολιτικούρι. Τι τον έγινε γουίτχα. Βεντό. Δεν το κατάλαβα. Α, οκ. Δεν λέω καόξα. Ράχτεπα. Ho sana makaki mozevnis, amanande minda gtkhovat, ro iaktivurot, komentarebi da guizerot, gamoguizerot, tagvalaikot da ase shemdeg. Autsileblat. Kai, modi pirveli gavxnat da davitsvat, avara xteba. Usnobulia, rom opozitsiis didi natsilis avaldebulo kodirebis gaukhobas khars ar umjers. Ipsis zinadebas gansakutrobit opozitsioneri khali deputatebi akritikeben. Τρέν, αμάς, άρχερε του έρχερ. Κύριο, άνω. Γκέγγελία, έχω γκέγγελία. Δεν είναι γκέγγελία, ήταν αντίθετο. Έρθα το κουραδόν, φεγούρσα, ξακαρτώ να κάνω μαρουγκά, ήταν ένα μαχαίρι. Αρχιόν είδε τρε, έτσι γκάγω. Ρούγκουρα, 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 And where the type with a gold queen, that's a you know, not see a child. It's a hell of a lot of machines. Call is Agnishna, I agree. I'm an Iraqis, it's a year ago. I'm a marriage. That's a hell of a lot of people. Japan with the SK mission. Tell me, what's that? You're a boy, you need a row, you're a mess of channel. Հոդա, ես կարգտայաց դարա, իդի աշի արեմ խրովոդն են կոտիրեպս բավուխը։ Չեն ես տեխան մարձաս հեզոտ կայտուալիս են այն կոտեպս սի եպշի։ Հայմոնի էր կայտուալիս են ավանդայիր խովոտրանց։ Գուշին կավերթի են դա անադո CF-ში აუცილებელი, ანუ ყოველი მე-4, ხო? ხო, 25%. ხო, ანუ სიას რო ადგენდი საპარლამენტო სიას რა, ყოველი მე-4 უნდა ყოფილიყო ქალი და გირჩის ინიციატივით გააუქმეს ეს კოტირების კანონი და ხა უკვე ვისაც რა უნდა, ვისაც ვინ უნდა იმას შეიყვანს სიაში. ხო და მე მგონია რომ მართლა გაიხარდებოდათ რა. ლევოს ახალი ოფისი. დაწერია. დაიბრუნე საქართველო 200,000 სამუშაო ადგილი, ახალგაზრდების ნარკოპტიკებისგან დაცვა, 1000 ლარიანი პენსია. ხო, ეს ახალგაზრდების რა? ანაზღაურებადი სტაჟირება რაღაცისთვის. ნარკოტიკებისგან დაცვა. ახალგაზრდების ნარკოტიკებისგან. დარი შეიცავენ. ბიჭო, მე აქ ეს მიმი ნანახი მქონდა რა და სადაც უნდა მიმი არ არის ბიჭო. ა მიმად მიმი. სურათია. მიმია, მიმია თვითონ თავის შინაარსით მიმია. და კომენტარი მაქვს ესეთი დაგეთხულო, სულ თვითონ გაიკეთე მე ყველა ნახარი. ამით დაგვიცავენ. 1000 ლარიანი პენსია. ხო, 1000 ლარიანი პენსია. შენი აზრით აი ეხა რაც უწერიათ, მაგაზე რეალურად აქვთ რაღაც საკითხები, რომ მიაღწევენ ამ იმას დაპირებას, აი მაგალითად 1000 ლარიანი პენსიას რით აღწევენ. აა რაღაც ადრე მახსოვს დებატებში რაღაც დაპარაკოდნენ, რომ 9%-იანი ეკონომიკური ზრდაგვი. მე ხო გადააკეთე. მე გადააკეთე 15-ზე. ო მაგრამ დაიჭრა. და იმ ნარკოპოლიტიკაზე არ მომისმენია. აა ნარკოპოლიტიკაზე არ მომისმენია. 200,000 სამუშაო ადგილი ძალიან საინტერესოა, მამას ვინ ქნის კერძო სექტორი? ეს მეორე სტუდენტებზე რო იყო ის. არა, ეს თანაზღაურებადი სტაჟირება სტუდენტებზე, მაგრამ 200,000 სამუშაო ადგილს კიდევ. და რით იქნება? ამ სახელმწიფო სამსახურში უნდა დაასახო. მე ხო თუ TBC-ში ასახებს მამუ. მამუ, გითხარი რა საპირებს? ჩვენც რაღაც 1-2 სამუშაო ადგილი. დაგვიკონდა, მამუკა ხაზარაც.
რომ ნახავ ამ ვიდეოს. მიუმართავთ მამუკა ხაზარაძეს. ხო. ანუ არა, აქ ბილბორდებზე ადგილია რა და რო ჩამოწეროთ კონკრეტულად რა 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 სექტორებს, რა სექტორებს იქნება? აი 50000 მე სოფლის მეურნეობაში რაღაც 4000 ხო რა უფრო გასაგები იყოს რა. კარგი იქნება. აი აბა შემდეგი რა გამოგვიგზავნა? ლუკა. ლუკა ნახეთ. ცოტა შორის ლუკა აქსის. Breaking news. Kaiser injured in group hug. ეს რას უკავშირდება? ანუ აგვიხსენი რა ხდება? ა ტრამპის თემას უკავშირდება. Okay. ხომ არა, აქ ხო Kaiser-ი მოკლეს. მოკლეს. კი, ტრამპი გადარჩა. თან ნემან მოკლეს. ბრუტუსმა. აა ბაზარია. აა ხო, მაგას ბაზარია რა იმეც მანა. აა და Kaiser ქოს და ტრავმა მიიღო რა. და შეგა. ო ინჯერდ. აა ყლეტაში მოყავ რა. ეხა მიხდი. თითი მოიტა. აი მომზადებულები რო არ ვიყავით ხო? აი მომზადებულები რო ყოფ რო. ეს მოწოდნა და. კი, ანუ CNN-ი აწებდა იმას, რომ ანუ არაშუქებდა იმას, რომ ტრამპს ესროლეს რეალურად წერდნენ, რომ უბრალოდ წაიქსავ რა და ეს მიმით ამის გამოხმაურება იყო. CNN-ი რო ყოფილიყო იმაში რა ქვია, Kaiser-ის დროს დაწერდა, რომ Kaiser კი არ მოკლეს, უბრალოდ დაშავდა ჭყლეტის დროს. რა ხდება ახლა? ანუ აა ოკეი, ანუ ბობობა თუ გიკვენს, Spider-Man-ი გახდები და თუ გვარამია გიკვენს, გაკოცებს ნაცი გახდები. რა ვიცი. აა გვარამია მოგებარ თუ და გაკოცებს. ფილოსოფიაა. მაგრამ გუნდური უკვინა მე. უკვინა კი. აა მოიცა, ნახე ხა აქ რა არის საინტერესო. ზურას უკუდიო ფარი ხო და აი ამითერში რა დავარე ფარა. ქუზე კოცნა რა პონტია. მოიხადა და მე რეაკოცა არ მაქვს რა. არც მე სინათლე გიქხა. თუ უკუდოთ დაითი. ნუ ეს მე ისეს მაგ ნანახი რა ქვია, ეს მიმიკა ეს მომენტი მაგ ნანახი. ეს მომენტი რა გადაცემაში ნა. გადაცემაში არა, მე რა მოჭრიდი. აა სურათი არა, მე ვიძახი რომ ვიდეოში რა მოიხადა. აა მოიცა მე მგონი რა ხდებოდა ამ ვიდეოში, ცი? გირჩ ეს იყო არჩევნების შემდეგი დღე არ გამახსენდა ეხა არჩევნების შემდეგი დღე არის და გირჩმა აიღო 8% თბილისის მასშტაბით და გახარია ინდენად გახარია მე გახარებული იყო გვარამ ინდენად გახარებული იყო რომ აკოცა TikTok-ი გვაქვს შემდეგი მამა აი ვაი ზანკაიო აქ ვინშია საწყალი რა ცნობდება და კალმა ერთი ეს არის ხა ჩემი საყვარელი მომენტი ამის მეორე და მეორე რიმა ბერაძე რო თავში ურტყამს მეორე ახაზარაძე ანჯაფარიძეს აა ვიცი არა მანჯგალაძეს პატა მანჯგალაძეს ურტყამს თავში იმას და ხო, ეგეც საინტერესო მომენტია ზა. აი ზანგაიო. მაგრამ ეს წუწაობა პარლამენტში მოსული თემაა რა. აი, შემდეგი რა ხდება? კიდე 12 წელი, კიდე 12 წელი რო ეთქვა, ჩემქვას შედამიქნებიო, თას მოვიკლავდი. არამ თუ თავრობა გათო. ხო იყავით უკვე 12 წელი, მადლო. მადლო. ბიჭო, სწორია რა. ბიჭო, ვეთახმები, არ ვიცი ვინ არის ხო? არ ვიცი, მე თავ ვიცი ვინ. გიული, რა წელი გიული, გიული. გიული ვინ? ქალბატონო გიული. ქალბატონო გიული ძალიან მართალი ბიძა. კი, ამ თავრობა არ უნდა იყოს 12 წელი რა. ბიჭო, არ ჩემი აზრით არც თავი დროზე 9 წელი არ უნდა ყოფილიყო. ხო, ანუ წინა ვადაზეც არ უნდა იყოს. ანუ ის გარდა ის განსხოვდებით რა, პუტინის მართლობის ის 20 იყო, ხა ესენიც რაღაც წამოეწევიან უკვე და. ხო რა, ორი ვადაც და ეგ არის ეწევიან უკვე. ეხა მეც რა, 20-ის ამორჩეული ვიყავ თავიდან და დიდი ხანი სხვათა შორის. რამდენი წელი? ეს პირველი 3-4 წელი ალბათ. არა. ფრომეტი, ფრომეტი. მე 16 წამდე ალბათ. 16 წამდე ნუ მეორე ვადაც მაინც მიეცი 20 მევასო. პირველ ვადაშივე არის მას გაგიცრუეს მე. არა, ორი ვადა კი. ორი ვადა. ნუ ორი ვადა, ორი ვადა ობიექტურია რა, ნებისმიერ ხა ნებისმიერ გამიტან მეორეში. აა მეოთხე წელზე ძალიან ბევრი არის. მეოთხე თუ ეხა არის სამი ვადა აქვს მოხდილი. სამი. ან 16 წელი უნდა შეუსრულდეს. უნდა შეუსრულდეს ეხა თუ მოიგეს 16 წელი. და ყობახიძემ განაცხადა რომ საერთოდ შემდეგი 12 წელი ოპერატო ჩვენ მოვიგოთო. როდის განაცხადა? აა რამდენიმე დღის წინ. ხო. აა საშინელი. შემდეგი 12 რა რამდენი
კარგიც არ უნდა იყოს თავრობა, ხო? მაგრამ ამის პრობლემა იმაშია, რომ ეს ქართულად ცნობა რა არის ყველამ კარგად ვიცით რა, მაგრამ ალტერნატიული ფლანგი ვერ ჩამოყალიბდა იმაზე, რომ როგორც მაგის სარგებლოს, ხო? მაგის სარგებლოს ქართული ოცნება, ხო? ყველა ხვდებით უკვე, რომ ქართული ოცნება სარგებლობს ოპოზიციური ნაწილის ნიტი უნიათობით. არ ვიცი რა ქვია მაგას. უნიათობა. არ ძალით აკეთებენ. კაი, შემდეგი. შემდეგი გვაქვს ესეთი მიმისურათი. ეს არის ოლიმპიური ნაკრების ფორმები. კი. მაგრამ აი, რაღაც კი არ მეცინება მე ბაჭა ამაზე რა. მე მეტირება რა. რა დაასერჩი. არ ვიცი რა ვიცი. აუ, რას უწოდა? ბიჭო, ეს რაღაც აი, ჩემი ელემენტებია რა. აა და რაღაც სურათი ვნახე სხვა შორის 2012 წელს ოლიმპიადაზე თუ რუსეთს ეცვა მსგავსი. თუმცა მაგას თმა რა არ მგონია ხა. არა ხო, მაგე კავშირის ვერ ხედავ ხა მაგას შორის, მაგრამ ეს რაღაც აი კონფეტები კარგი. ეს კონფეტები კაი კი. შენ გახსოვ? კი, მეც მახსოვს. კრაბ კრაბი ყავდა. ჩინჩავი რაღაცა. ეგ იყო ჩვენი ეს როგორ სნიკერს. სნიკერს. ხო და შეიძლება რა გინდა ან რაღაც ნოსტალგიას გიჩენენ? ბიჭო, არა, ეხა არ ამგონი ამ კონფეტიდან აიღოთ ინსპირაცია. მე გავიგე თა დიზაინერი იქნება უმეც ცნობილი. მე დღეს ვუყურე რომელიღაცა დიზაინერის ვიდეოს, რომელიც ამბობდა ამ თემასთან დაკავშირებით, შეაფასა და ძალიან დააჭვა ამას დიზაინს. თვითონ მქონდა ძალიან ბევრი დიზაინი. შეთავაზა თავისები და იცი რა, ეს როგორ გამოიმარჯვა ამ დიზაინმა? ტენდერი ჩატარდა. მე მგონი იმაში აფასა პარლამენტის წევრებმა მისცეს ხმა რომ ეს იყოს. არა, მგონი პარლამენტს მიიღო მოწოდება. უფრო რავი, რას შეუკეთეს რაღაც სამი ვარიანტი. თემუდან გამოიწერეს. თემუდან. თემუიდან, თემუდან, თემუ. გვა კიდე? აღარ გვაქვს შემდეგი მეტი. კაი, ეს იყო სულ. რავი, რას როგორ შეფასე? მალე გადავარი ხინე. მე ძალიან გავერთე. კი, აუ მე ჩემი ფავორიტი იყო ეს. აბა, ვაშაძე. ვაშაძე hack 2. ვაშაძე ძალიან სასაცილო იყო. ჩვენ ამას რომ უნდა გევას. მე და მეოსა პირველი. პირველი იყო კოტირებასთან დაკავშირებით, ძალიან გავიხალისია კოტირების. კოტირების მიმზე რომ კაცებს გაუხარდათ ქალთა კოტირების გაუქმება. არ გამოხატავდნენ. ხო, ძინავდეგი იყო ოპოზიცია მაინც რა კოტირები. ყველა პარტია უქმებაზე, მაგრამ შინაგანად ალბათ გაუსწრებს. აი, მოდი ეს თემა ბანი შეიძლება რომ შევაფასოთ ბოლომდე რა, კოტირება. ხო, ძინა ეპიზოდში ცხოვრობას ვიზაუბრეთ და ტრამპის დაცვის დროს გამოჩნდა კოტირების ეფექტი. და ჩვენთან ჩვენზეც რა თქვა რა, ჩვენ პარლამენტზეც რა. ძინა პარლამენტში წინ ფილოსანზე გამახსენდა იქნება შენი ასრით. ეგ ხო პოტირებით არის რეალურად. ჩემი ეს მოხდრენ. ხო, ამ პარლამენტში აღარ უნდა იყოს. ნახოთ. ზონდებ. აი შეიძლება გამსვლელში არის. არა, იქ. აი გამსვლელი რა. აი ქართულად შეიძლება რამდენი იქნება გამსვლელი შენი ასრით? რამდენი დეპუტატი გავლენ? ხო. ნუ 50? იმედი მაქვს. იმედი მაქვს 50-ზე მეც არ იღებენ. ხო. კარგი, მაშინ დავემშვიდობთ მაყურებელს. კარგად იყავით ხალხო? გამოიწერეთ ჩვენი არხი, კომენტარებში დაგვიწერეთ თქვენი აზრი და სადმე მოგვაწოდეთ ახალი მიმები, რომ შემდეგ ეპიზოდში განვიხილოთ. ხო, Facebook-ის იმასაც დავდებ აღწერაში. ჩვენი Facebook-ის ლინკს დავდებ. იქ ჩაგვიყარეთ ჩვენი ახ თქვენი მიმები. და განვიხილავთ და გახსენებთ კიდევ ცოტა. ხო, აუცილებლად დავწერთ რომ ისი გახსენებთ, უბრალოდ გახსენებთ. ლუკა მისურვა რომ არ მოხსენოთ. დაიტო ახსენებდე. ლუკა რა, კონფორმა ახსენებდე. მოკითხა ლუკას. ხო, დროებით მოკლედ, გვიყურეთ, გამოგვიწერეთ, იაქტიურეთ რა, რომ ჩვენც რავი, მე მგონი, ცოც არაფერს არ ვაკეთებ, ხო? რაც თან პოლიტიკურად ვაფასებთ რაღაცებს, თან გართობ. მეტია გავაკეთოთ. აი გაიყარეთ. შეუძლია ჩემ თვალებშიც მონახავ ბავშვ, თავისუფლება ბოლომდე თუ შეგიცნია რა, მე მონახაზი თუ გააქვს, შეცვალე სამყარო თუ კი ჯერ არ შეგიცვლია, სულ შეგიცვლია და რაიმეზე დამოკიდებულებას რო